გამარჯობა ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფელ ხანაშვილი ვარ. ევროკავშირის სურვილია საქართველოსთან სანდო პარტნიორობა, მათ შორის ზოგადად ენერგეტიკის სფეროში და უფრო კონკრეტულად ენერგომიწოდების მიმართულები. ამის შესახებ საქართველოში ოფიციალური ვიზიტით ყოფმა ევროკომისარმა ოლივერ ვარჰეიმ პრემიერთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. შეხვედრა შავი ზღვის ფსკერზე, ახალი ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელისა და ელექტროკაბელის გატარების ხსენების გარეშე არჩეულია. ელექტროკაბელის შემთხვევაში საუბარია პროექტზე, რომელიც შავი ზღვის ფსკერზე საქართველოსა და რუმინეთის დამაკავშირებელი ელექტროკაბელის მშენებლობას სიტუალისტინებს, რომლის შედეგადაც საქართველო ერთიან ევროპულ ენერგეტიკულ ქსელს დაუკავშირდება. ხარები ელოდებიან, რომ ეს ინიციატივა საქართველოშიც, მთლიანად კავკასიის სიაშიც და ევროპაშიც ენერგო უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. შავი ზღვის ფსკერზე ახალი ელექტროკაბელის ეკონომიკურ ტექნიკური დასაბუთების კვლევას მსოფლიო ბანკი აფინანსებს, პროექტის განმახორციელებელი კი საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა. ყველა ვხედავთ, რომ რუსეთის ომი უკრაინაში არის ის ფონი, რომლის საფუძველზეც გვჭირდება სანდო და საიმედო პარტნიორები და მოკავშირეები. ეს იქნება უსაფრთხოების, ეკონომიკის, თუ რაც მთავარია, ენერგეტიკის სფეროში. ჩვენ ვქმნით პარტნიორობას ჩვენს ირგვლივ და გზავნილი, რომელიც ჩამოვიტანეს საქართველოში, არის ასეთი. გვინდა პარტნიორობა გვქონდეს სანდო ენერგომიწოდების კუთხით საქართველოსთან. ამ ინიციატივის საშუალებით ენერგო უსაფრთხოება დამყარდება საქართველოში, კავკასიასა და ევროპაში. ჩვენი ქვეყანა მრავალი წელი ადასტურებს, რომ ვართ ჩვენ ერთგული პარტნიორი ევროპის და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი, რომელსაც ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ. ევროპაში ჩვენ აქტიურად გვეხმარება ჩვენი ეკონომიკის განვითარების საქმეში. ჩვენი ურთიერთობა არის ძალიან დინამიური, ძალიან ძლიერი პარტნიორობა და რაც თავარია, ეს ურთიერთობები დამყარებული არის ჩვენ საერთაშორისოებზე. ენერგეტიკის უფრო კონკრეტულად კი განახლებადი ენერგიის საკითხით განმარტოთ გადაცემას სფეროში მოქმედი კომპანიები დადებითად აფასებენ კერძო სექტორისთვის განახლებადი ენერგიების მხარდაჭერის სახელმწიფოს მიერ შემუშავებული სქემის კრიტერიუმების უმრავლესობას. მექანიზმის დეტალები პროფესიულ სექტორს ეკონომიკის სამინისტრომ გააცნო. სპეციალისტებს განსაკუთრებით მოსწონთ, როგორც აღმოჩნდა სიმძლავრეების აუქციონზე გამოტანის წესი, რომლის მიხედვით სიმძლავრის აუქციონი სამ ეტაპად 1500 მეგავატზე გამოცხადდება. გათვალისწინებულია შეჯიბრებების პრინციპი, გათვალისწინებულია ის, რომ რაღაცა გარანტირებული, ასე ვთქვათ, შემოსავალი ქონდეს ინვესტორს თუ დეველოპერს, მოკლედ პროექტს განვითარების 15 წლის განმავლობაში და ეს, ასე ვთქვათ, ასევე ძალიან კარგი ნაბიჯია, რომ 10 წელი შეიცვალა 15 წელზე. ხოლო ნუ დანარჩენი კითხვებს რაც შეეხება, იყო რაღაცა დეტალებზე საუბარი, რომელიც დაზუსტების კუთხით, ეხა კერძო სექტორს რა თქმა უნდა პირველ რიგში აინტერესებს ის, რომ და ამ შეთანხმებიდან გამოსვლის და უკან დაბრუნების საშუალება ქონდეს გარკვეულ პერიოდში. 15 წლის განმავლობაში სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ აუქციონში გამარჯვებულ ფასად შეისყიდოს ელექტროენერგია გარანტირებულად. 45 დღე იქნება აუქციონის მოქმედების ვადა. შესაბამისად, ყოველს შეიძლება შემოსვლა აუქციონში, ვისაც გააჩნია პროექტი, რომელიც არის მშენებლობის ეტაპამდე. ანუ თუ ადამიანი, თუ დეველოპერი უკვე აშენებს ჰიდროელექტროსადგურს ან ნებისმიერ სხვა ენერგეტიკულ ობიექტს, ეს ნიშნავს, რომ მას არ ჭირდება მხარდაჭერის სქემა. ოფიციალური სტატისტიკით ოქტომბერში საქართველოში 9 მილიარდ დოლარზე მეტი ფულადი გზავნილები გადმოირიცხა, რაც თითქმის 300 მილიონი დოლარით მეტია გასული წლის ოქტომბრის მონაცემებთან შედარებით. თანხის 9-ზე მეტი, 300 მილიონი დოლარი დაახლოებით რუსეთიდან შემოვიდა, რაც 7-ჯერ მეტია 2021 წელთან შედარებით. ფულადი ტრანსფერებით მეორე ადგილზეა იტალია 36 მილიონი დოლარით, აქ 8%-იანი ზრდა გვაქვს, ხოლო მესამე ადგილზე შეერთებული შტატები, საიდანაც გზავნილების მოცულობა 26%-ით გაიზარდა და 30 მილიონ დოლარს მიაღწია. ხუთეულში საბერძნეთი, გერმანია შედის ასევე, ეს ის ქვეყნებია, სადაც ყველაზე მრავალრიცხოვანი ქართული დიასპორა გვაქვს. 21 საუკუნია დრო სწრაფად გარბის და ყველა ცდილობს, რაც შეიძლება ნაკლები დრო დახარჯოს, მაგალითად ისეთ აქტივობებში, როგორიც არის გადახტები. ტექნოლოგიურ ეპოქაში საფინანსო ორგანიზაციები მუდმივად ცდილობენ მომხმარებლის მოთხოვნას, რაც შეიძლება სწრაფად და ინოვაციური შეთავაზებებით უპასუხონ. ამ კუთხით სიახლე აქვს მომხმარებლებისთვის TBC-ს. ბანკმა Google-ის გადახდების სისტემის გამოყენება დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ TBC-ს მომხმარებლებს Google Pay-ის გამოყენება შეუძლიათ, ანუ მათ საშუალება აქვთ ისარგებლონ Google-ის მარტივი და უსაფრთხო უკონტაქტო გადახდებით. TBC-ს ახალი შეთავაზების შესახებ ბანკის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი მაკო გოგუა გვიერთდება პირდაპირ სტუდიაში და ისაუბრებს უფრო მეტ და დეტალურად ამის შესახებ. პირველ რიგში დიდი მადლობა მაკო მობრძანებისთვის. მადლობა, მოგესალმებით გოგია. Yeah.
مريم غوكي غوكي وكسرات شمشالا غواري را شيخه جوجل بيس دي خلنا داويتقوت يبيس غانمرتبيت را ساذلبس را ساذلبس ممخمربلس تا ممخمربلسويس را شيتسويس تي بي سي ساغادخو سيستميس انتغريرابا جوجل ساغادخو سيستميش მოგეხსენებათ რომ TBC მუდმივად ზრუნავს თავისი მომხმარებლების გამოცდილებაზე და რა თქმა უნდა მარტივი სწრაფი და უსაფრთხო გადახდის სისტემის შეთავაზება ეს ის შესაძლებლობა იყო რომელიც ჩვენ ამ სისტემაში ჩართვით და ინტეგრაციით მივეცეთ ჩვენს მომხმარებლებს. მოკლედ ვიტყვი რა წარმოადგენს თვითონ Google Pay ჩვენი მაყურებლებისთვის რომ მიუხვდეთ სად შეგვიძლია რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს სერვისი ეს მომსახურება გამოვიყენოთ. ხო, ვიღო რა ნიშნავს და ჩემზე როგორც მომხმარებელზე ვთქვათ როგორ აისახება ეს თქვენი შეთავაზება. დიახ, Android-ის მომხმარებლებს საშუალება აქვთ რომ თავიანთ მობილურ მოწყობილობაში Google Wallet-ის საშუალებით დაამატონ ბარათები, რომლებიც გაცემული არის საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის TBC-ის ბარათები და შემდგომ უკვე ეს მოწყობილობა ხდება ერთგვარი ელექტრონული საფულე, რომელიც საშუალებას აძლევს მომხმარებელს, რომ ბარათის ნაცვლად გადახდისას გამოიყენოს მობილური ტელეფონი, ანუ მობილური მოწყობილობა. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვნად აუმჯობესებს მომხმარებლის გამოცდილებას, რადგან თქვენ უკვე აღარ გჭირდებათ, რომ თანატრას თქვენი პლასტიკური ბარათი, თქვენი მოწყობილობა მუდმივად თქვენთან ერთად არის, ასე ვთქვათ, და გადახდის პროცესიც გაცილებით უფრო მარტივი, უსაფრთხო და ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის მიმზიდველი, ალბათ ხდება სანამ უძებნით ბარათს, სანამ ამოვიღებთ, უკვე ტელეფონშია ყველაფერი ინტეგრირებული, ხო? დიახ. დროსაც გვიზოგავს. მე ვფიქრობ, რომ პირველი ეს არის, მათ შორის ანუ TBC-ის მისიას თუ შევხედავთ, რაც შეიძლება მარტივად მივაწოდოთ საბანკო სერვისები იმისთვის, რომ ნაკლები დრო დახარჯოს ჩვენ მომხმარებელმა გადახდის პროცესში და მეტი დრო დარჩეს, ასე ვთქვათ, ცხოვრებისთვის. რა შეხება უსაფრთხოების ნაწილს, მარიამ, აი როგორ არის დაცული და რამდენად გარანტირებული უნდა იყოს მომხმარებელი, რომ მისი ფინანსური ინფორმაცია Google Pay-ის გამოყენების დროს დაცულია? Google Pay არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო გადახდის ფორმა, რომელიც გამოცდილება აჩვენებს თუ აი რა. ანუ რა თქმა უნდა, ანუ ეს პროცესი, რომელიც დგას Google Pay-ის გადახდის უკან, არის ასე ვთქვათ, ახალი ტექნოლოგია, რომელიც სადღაც 2011 წლიდან ვითარდება და შესაბამისად საკმაოდ გამოცდილი არის. თვითონ Google Pay დანერგილი არის 45-ზე მეტ ქვეყანაში და შესაბამისად ეს პროდუქტი უკვე კარგად ნაცნობი არის ამ კუთხით. თვითონ უსაფრთხოების კუთხით აღნიშნავ, რომ ძალიან ხშირად მომხმარებელს აქვს კითხვა, რომ აი ბარათის ნომერი შემყავს ჩემს მოწყობილობაში რამდენად უსაფრთხო არის, იმიტომ რომ ეს ბარათის ნომერი ვიცით ყველამ, რომ საკმაოდ სენსიტიური მონაცემი არის და პირიქით ვამბობთ, რომ არ გასცეთ, არ გადასცეთ მესამე მხარეს და ასე შემდეგ. და ამ ბარათის დამატებისას საფულეში რეალურად ის ბარათის ნომერი არ ინახება, რაც მომხმარებელს შეყავს. ანუ ფიზიკური ბარათის დამატებისას იქმნება მისი ვირტუალური ანალოგი, ანუ ეგრეთ წოდებული ციფრული ბარათი, რომელიც უნიკალური არის კონკრეტულად თქვენი მოწყობილობისთვის და მისი გამოყენება სხვა მოწყობილობის საშუალებით შეუძლებელია. იგივე ბარათის რომ შევიყვანო. იგივე ბარათის სხვა მოწყობილობაში რომ შევიყვანოთ, უკვე ახალი ვირტუალური ნომერი გაქვს, რომელიც კონკრეტულად იმ მოწყობილობისთვის არის გაცემული. შესაბამისად, როდესაც ხდება გადახდა, ხდება გადამოწმება, რომ ეს ვირტუალური ბარათი ამ მოწყობილობასთან რამდენად დაკავშირებული არის და ეს ქმნის უკვე ჯამში აი ამ უსაფრთხოებას, რომ მოწყობილობის დაკარგვის შემთხვევაშიც კი თქვენი ბარათის ნომერი სხვისთვის ცნობილი არ ხდება, იმიტომ რომ ის ვირტუალური ბარათი არ შეიძლება გამოყენებული იქნას სხვა მოწყობილობაში. სხვაობით ფიზიკური ბარათისგან, ხო, ანუ ფიზიკურ ბარათს რო ვკარგავთ, გვეშინია, რომ შეიძლება ეს ჩვენი ბარათი ვიღაცამ გამოიყენოს შემდეგ გადახდისთვის. და მაშინ ვურეკავთ, რომ დაიბლოკოს ბარათის მონაცემები და ასე შემდეგ. აქ ეს საფრთხე არ არსებობს და ეს ფინანსური ინფორმაცია დაცულია. იცით როგორ არის? სისტემითაც თქვენ ახსენით რა სქემაც, ხო? დიახ, ანუ თვითონ მოწყობილობა თუ დაკარგა მომხმარებელმა თავისთავად ცხადია, მოწყობილობა უნდა დაბლოკოს, რომ მისი გამოყენება არ მოხდეს, თუმცა თუ მოწყობილობა დაცული არის ბიომეტრიით, ფინგერპრინტით და ასე შემდეგ, ანუ შესაბამისად მისი გახსნა შეუძლებელი არის. ასევე შესაძლებელი არის Find My Device ფუნქციის საშუალებით, რომ დაიბლოკოს და შეიზღუდოს ეს ფუნქციონალი. მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის ის, რომ იმ შემთხვევაში კი თუ მოწყობილობა დავკარგეთ და ეს ციფრული ბარათი დავბლოკეთ, ჩვენი ფიზიკური ბარათი აგრძელებს სიცოცხლეს, ვინაიდან ის პირდაპირ კავშირში არ არის იმ მოწყობილობასთან და შესაბამისად ამ ბარათის გამოყენება უკვე უსაფრთხოდ შესაძლებელი არის მათ შორის სხვა მოწყობილობებში. თუმცა ამ სხვა მოწყობილობაში, როდესაც შევიყვანთ მონაცემებს, იქ სხვა უსაფრთხოების მიზნით სხვა კოდი შეიძლება
შეიქმნება. სხვა ვირტუალური ბარათი შეიქმნება. გარდა ამისა, ყოველი გადახდის დროსაც გენერირდება უნიკალური იდენტიფიკატორი, რომელიც თვითონ გადახდის პროცესსაც ქმნის აბსოლუტურად უსაფრთხოს. ანუ მარტივად შეუძლიათ ამ აპლიკაციის ჩამოტვირთვა, ხო? მომხმარებლებს. კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ, რომ აი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ ამ Google-ის გადახდის სისტემაში ჩაერთონ. მომხმარებელს შეუძლია რომ ჩამოტვირთოს აპლიკაცია Google Wallet-ი, თუმცა ზოგიერთ მოწყობილობას ეს უკვე მოყვება, ასე ვთქვათ, წინასწარ ინსტალირებული შესაბამისად არ არის საჭიროება, რომ ეს აპლიკაცია მომხმარებელმა ჩამოტვირთოს. ჩამოტვირთვის შემდეგ აქვს ორი გზა, რომ დაამატოს ბარათი. ერთი არის თავად აპლიკაციის საშუალებით, შეუძლია რომ გახსნას და შეიყვანოს ბარათის მონაცემები. არის მეორე გზაც, TBC ბანკის ციფრულ mobile bank-ში შესაძლებელი არის კონკრეტულ ბარათზე თუ დადგება მომხმარებელი, დავამატეთ ღილაკი, დამატება Google Pay-ში, ბარათის დამატება Google Pay-ში და ამ ღილაკის საშუალებით სულ რამდენიმე ეტაპის გავლით შესაძლებელი იქნება, რომ თქვენი ბარათი ისე აღმოჩნდეს Google Wallet-ის საფულეში, რომ ბარათის მონაცემების შეყვანა ფიზიკურად არ დაგჭირდეთ. ანუ არ დაგჭირდებათ ფიზიკური ბარათის მოძიება, ნომრის ნახვა, შეყვანა და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი არის გაცილებით უფრო გამარტივებული. მინდა ვთქვა, რომ ეს სისტემა მოკლედ გუშინ გაეშვა და პირველივე საათებში ხედავდით, რომ საოცრად დიდი იყო აქტივობა. ზუსტად ეგ მინდოდა მე კითხარ, რომ აი რამდენად დაინტერესება უკვე წამოვიდა თქო, იმიტომ რომ ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანს გაუჩნდა კითხვა, რას ნიშნავს როგორ ჩავერთოთ და უკვე დეტალები დაინტერესდნენ და გაქვს უარა უკვე რაღაც ისეთი ხელჩასაჭიდი სტატისტიკა ან ინტერესის გამზომი, რომ გათვალოთ რამდენად მაღალი იყო ინტერესი ამ ახალი სერვისის მიმართ. რა თქმა უნდა, ანუ ჩართვის მომენტიდან უახლოეს საათების განმავლობაში ბანკი აქტიურად აკვირდებოდა მომხმარებლების ქცევას, რამდენად საინტერესო იყო ეს პროდუქტი მათთვის და აი რამდენიმე საათში 10000-ზე მეტი მომხმარებელი იყო, ვინც დაამატა თავისი ბარათი Google-ის საფულეში, რაც მიუთითებს იმას, რომ ინტერესი საკმაოდ მაღალი იყო. ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მნიშვნელოვანი არის ინფორმაციის მიწოდება მომხმარებლამდე, რომ რამდენად მარტივი არის ეს პროცესი და რომ ეს ყველას შეუძლია და ყველასთვის ხელმისაწვდომი არის უკვე ეს სერვისი და არ არის დაუშვათ განსაკუთრებული უნარების მქონე მომხმარებლისთვის განკუთვნილი სერვისი. ანუ იმდენად მარტივად მომხმარებადი პროდუქტი არის, რომ ყველას გჭირდება, ხო, ვინცაც აქვს ბარათი და ვინც იხდის თანხას, რომ ძალიან ესეთი სასარგებლო და გამოსაყენებელი პროდუქტი შესთავაზეთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო TBC ბანკის გადახდების განვითარების ლიგის ლიდერი. ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას, ხშირად დასაქმებულები სამსახურში დროის ნახევარზე მეცატარებენ, ამიტომ სხვა ბევრ ფაქტორთან ერთად მნიშვნელოვანია, რომ სამუშაო სივრცე უსაფრთხო იყოს. 2023 წლის 1 იანვრიდან სამუშაო სივრცეში უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დაცვის მინიმალური მოთხოვნების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი ამოქმედდება, რასაც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები ითვალისწინებს. ახალი მოთხოვნები ისეთ საკითხებს არეგულირებს, როგორებიცაა შენობების მდგრადობა და კონსტრუქციული სიმტკიცე, ასევე სახანძრო უსაფრთხოება, საევაკუაციო გზებისა და გასასვლელების არსებობა. კომპანიებმა მინიმალური მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების შემთხვევაშიც. მარიამ ვაჩნაძე მოგვიყვება უფრო მეტს ამის შესახებ და საინტერესოა, მარიამ, რამდენად მზად ხდება კერძო სექტორი ახალ რეგულაციებს. კომპანიების ნაწილი მზად არის დაგეგმილი სრულებების შესასრულებლად, ნაწილი კი ჯერ კიდევ არის მზადების პროცესში. როგორც გამოიკვეთა შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით, ყველაზე დიდი პრობლემები ამ ეტაპზე არის სამშენებლო სექტორში, სადაც დასაქმებულები არ იყენებენ ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს და აგრეთვე საწარმოებში, სადაც დასაქმებულებს უწევთ, რომ იმუშაონ მოძველებულ მანქანა-დანადგარებთან, ხშირ შემთხვევაში კი ამ მანქანა-დანადგარების ექსპლუატაციის ვადა არის სრულად ამოწურული. რაც შეეხება თავად კერძო სექტორის პოზიციას მოსალოდნელ სრულებებთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ ეს არის ერთგვარი გამოწვევა მათთვის, იმდენად რამდენადაც ეს ყველაფერი არის დაკავშირებული დამატებით ინვესტიციებთან და დამატებით ხარჯებთან, რომლის გაღებაც მოუწევთ კომპანიებს, რათა შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები. კიდევ ერთი გამოწვევა, რომელზეც პრინციპში კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა მათთვის, არის ინფორმაციის ნაკლებობა. მათი განმარტებით განსაკუთრებით რეგიონებში დგას მწვავედ ეს პრობლემა. აცხადებენ, რომ რეგიონებში მოქმედ მეწარმეებსა თუ კერძო სექტორის წარმომადგენლებს არ აქვთ სრულყოფილი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ კერძოდ რა ცვლილებები შედის კანონმდებლობაში ან რა ახალი ტექნიკური რეგლამენტები უნდა ამოქმედდეს. შესაბამისად, აი ამ ინფორმაციული ვაკუუმის გამო კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი არ არიან დაცულები იმისგან, რომ ვერ შეასრულონ რაიმე ვალდებულებას სწორად, ის გამოც შემდეგ ისინი დაჯარიმდებიან შრომის ინსპექციისგან.
მცირე და საშუალო ზომის კომპანიებისთვის, ვისაც უცხოს გამატებითი ხარჯების გაღება, როგორც თქვა, გარკვეული გადაიარაღების ამ შემთხვევაში, უმართ თავისი სამუშაო გარემოს მოსესრიგების კუთხით, რა თქმა უნდა, ეს ფინანსურ დანახარჯებთან არის ერთი სხვა დამოკიდებული და მეორე, როგორც ახსენეთ, ცნობიერება, რამდენად თითის ბიზნესმა ერთი წლის შეიძლება თქვა კონდეს გარკვეული ფინანსური რესურსები, თუმცა მან სწორედ უნდა იცოდეს თუ როგორ უნდა მოაწესრიგოს ეს ყველაფერი. ახალი რაციონა შემოვიდეს 2020 წლის პირველიანიდან არის მისაღები არის, დაძლევადი არის, თუმცა როგორც ახლა დღევანდელ შეხვედრაზე გაგვაცნეს, კიდე იქნება სიახლეები და თავარია რომ დრო კონდეს კომპანიას რომ როგორც ფინანსურად, ასევე თქვა ტექნიკურად მოახერხოს ყველაფრის უზრუნველყოფა, რომ ასოცირების ხელშეკრულების პარაგრაფში მოახერხოთ დროულად გაცვლა ყველა წესი. ხარჯი დიდი არის მაშინ, როდესაც პროპორციულად კომპანიის სიდიდიდან გამომდინარე, შესაბამისად ხარჯი თავისთავად იქნება. კომპანიების შეფასებით დაახლოებით 6 თვე იქნება ის გარდამავალი პერიოდი, რა დროსაც შეიძლება მათ საქმიანობაში გარკვეული ხარვეზები დაფიქსირდეს ტექნიკური რეგლამენტით მოთხოვნილი ვალდებულებების შესრულების პროცესში, თუმცა 6 თვის მერე კერძო სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ისინი შეგუებიან ამ ახალ რეალობას და კარგად მოერგებიან კიდეც კანონმდებლობას. რაც შეეხება თავად შრომის ინსპექციას, ბექაფერაძემ შეაჯამა 2021 წელი და 2022 წელი შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით კერძო სექტორში ამბობს ბექაფერაძე, რომ 2022 წელი გამოირჩეოდა დადებითი ტენდენციებით შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პროცესში და ეს დადებითი ტენდენცია მისი განმარტებით გაგრძელდა 2022 წელსაც. რაც შეეხება შრომის უსაფრთხოების კანონს და ზოგადად მარეგულირებელ ნორმებს, განსხვავებით 2021 წლიდან, სადაც პირველადი ინსპექტორების შემდგომ ანალიზის საფუძველი და შედარებით ნაკლები იყო გამოსწორების მაჩვენებელი, 2022 წელს დინამიკა საკმაოდ კარგია, კომპანიები უკვე ეტაპობრივად ნერგავენ შრომის უსაფრთხოების სტანდარტებს და ეს აისახება ფატალურ შემთხვევებზეც და თქვენთვის ცნობილია, რომ 2021 წელს 31% იყო შემცირებული ფატალური შემთხვევების სამუშაო ადგილზე და კლების დინამიკა 2022 წელსაც გრძელდება. ახალი ტექნიკური რეგლამენტების ამოქმედების თვალსაზრისით 2023 წელი საკმაოდ დატვირთული იქნება. ახლა ამ დროისთვის დაახლოებით 14 ევრო დირექტივაზე მუშაობს შრომის ინსპექცია და მათი უკვე ამოქმედებისა და შესრულების შემდეგ აცხადებენ, რომ საქართველოს სრულად დაუახლოვდება შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით ევროპულ სტანდარტებს. მარია მაჩნაძე გვიყვებოდა ახალი ტექნიკური რეგლამენტის ამოქმედების შესახებ და ტექნიკური რეგლამენტის დეტალების შესახებ. კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების შესახებ საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს პირველად მასპინძლობს ღონისძიება, რომელშიც ქვეყნის ხუთივე მარეგულირებელი, კონკურენციის ეროვნული სააგენტო, ეროვნული ბანკი, სემეკი, ეროვნული კომუნიკაციების კომისია და დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური მონაწილეობს ორი დღე გაგრძელდება. მთავარი თემები, რაზეც მასპინძლები მოწვეულ სტუმრებთან ერთად იმსჯელებენ, კონკურენციის სამართალი, მომხმარებელთა უფლებების დაცვის მექანიზმები და მარეგულირებელი უწყებების მიერ განხორციელებული აქტივობებია. პირდაპირ ეთერში გვერდება რენატო ფერანდი, ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის კონკურენციის რეგიონალური ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ამ ღონისძიებაზე სტუმრად არის მოწვეული. დიდი მადლობა, ბატონო რენატო, მონაწილეობის მიღებისთვის გადაცემაში და თქვენი დროისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ქვეყნისთვის სამართლიანი კონკურენციის პრინციპები და მომხმარებელთა უფლებების დაცვა? Buongiorno. მოგესალმებით. I would say that competition policy and consumer protection პოლიტიკა და მომხმარებელთა დაცვა სრულად აუცილებელია მყარი ეკონომიკისათვის. ჩვენ ყველა ვართ საკმაოდ რთულ სიტუაციაში, ფასები იზრდება, ადამიანები ძალიან წვალობენ ამის გამო, ამიტომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ პირველ რიგში კომპანიები შეეცდებიან აწარმოონ საუკეთესო პროდუქცია დაბალ ფასად. და ეს მხოლოდ მხოლოდ კონკურენციის პოლიტიკით იქნება შესაძლებელი, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან ხელშეკრულებებს, სამართლიან კონკურენციას, რომ ყველა მხარე იყოს დაცული და ასევე რა თქმა უნდა იყოს დაცული მომხმარებელი, მას უნდა შეეძლოს აირჩიოს სწორი საუკეთესო პროდუქტი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს მესიჯი გადაეცეს ყველას, რომ კონკურენცია
ის უცხებები არიან მეგობრები პირველ რიგში მომხმარებლებისთვის ისინი უზრუნველყოფენ მყარ ეკონომიკას და იძლევიან სარგებელს მომხმარებლისთვის ეხ თქვენ ზოგადად ისაუბრეთ, მაგრამ უფრო კონკრეტულად საინტერესო იქნება, რა როლს ასრულებს სამართლიანი კონკურენციის პრინციპები ზოგადად და მომხმარებელთა უფლებების დაცვა ზოგადად მთელი ქვეყნის, მთელი მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებას რომ დავეყრდნოთ მდგრადი ეკონომიკის განვითარებისთვის. აი რა როლია ეს და რა წვლილი შეაქვს ამ კანონებს? იმისათვის, რომ მდგრადი ეკონომიკა გვქონდეს, ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება ვაწარმოოთ ეფექტური და ეფექტიანი ფორმით პროდუქცია, რომელიც შეიძლება ნაკლები რესურსები გამოვიყენოთ. და როგორ უნდა მოვახერხოთ ეს? ხელი უნდა შეუწყოთ კონკურენციას. კონკურენციის უწყებები უნდა ახდენდნენ ხელშეკრულებებისა და შეთანხმებების უზრუნველყოფას, ასევე უნდა გარკვეულად ზემოქმედებდნენ ისეთ კომპანიებზე, რომლებიც არცდილობენ ინოვაციური მეთოდების დანერგვას და უნდა შეუწყოს ხელი იმ კომპანიებისათვის პასუხის მოთხოვნას, რომლებიც არ აძლევენ საშუალებას ახალ მოსულ კომპანიებს შემოვიდნენ ბაზარზე და ჯანსაღი კონკურენციით ისარგებლონ. ასევე, რა თქმა უნდა, მომხმარებელს უნდა შეეძლოს შეარჩიოს სწორი პროდუქტი, მას უნდა კონდეს სწორი ინფორმაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, უნდა იცოდეს რა პროდუქტი არის ხელმისაწვდომი ბაზარზე, რა არჩევანია და ამისათვის, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავწმუნდეთ, რომ სწორი რეკლამა არსებობს და ყველაფერი სწორად მიმდინარეობს. აი სწორედ ეს არის ის, რაც უნდა უზრუნველყოს კონკურენციის უწყება. ბატონო რენატო, თქვენ ძირითადად ამ საკითხებზე გამახვილებთ ყურადღებას კონფერენციაზე, თუ კიდევ სხვა მიმართულებით გაუზიარებთ გამოცდილებას დღევანდელი ღონისძიების მონაწილეებს? რაზე გააკეთებთ სიტყვით გამოსვლისას ძირითად აქცენტებს? ამ სამუშაო შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრებთ კონკურენციისა და რეგულაციების შორის ურთიერთდამოკიდებულებას. ეს ზოგიერთ ბაზარზე არის საჭირო რეგულაცია. იმიტომ რომ, ვთქვათ, შეიძლება ვფიქრობდნენ ელექტროენერგიაზე, ტელეკომუნიკაციაზე, ასეთ შემთხვევაში უნდა უზრუნველყოთ, რომ აქ შეიძლება გაჩნდეს ბუნებრივი მონოპოლისტი ან რაიმე ძალიან ძლიერი კომპანია. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს რაღაცა წესები, რეგულატორი, რომელიც განახორციელებს მონიტორინგს ამ კომპანიის აქტივობისა. ანუ როგორ შეუძლიათ სექტორების მარეგულირებებმა, ძირითად სექტორებში და კონკურენციის ორგანოებმა იურთიერთონ ერთმანეთთან იმისათვის, რომ ჯანსაღი კონკურენცია იყოს უზრუნველყოფილი? ვიცით, რომ ეს ელექტროენერგია, ზოგადად ენერგეტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ მნიშვნელოვანია ასევე, რომ ჩვენ ვიმუშაოთ იმისთვის, რომ კარგი ხარისხის პროდუქტი მიიღოს მომხმარებმა კარგ ფასად. ჩვენს კანონმდებლობას როგორ შეაფასებთ? საქართველოს კანონმდებლობას ორივე მიმართულებით, როგორც კონკურენციის, ასევე მომხმარებელთა უფლებების კუთხით. I cannot express any form of view on your კანონმდებლობაზე, იმიტომ რომ ეს არ არის იმ ორგანიზაციის როლი, რომელსაც მე წარმოვადგენ, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილება გაიზარდა, გარკვეული შესწორებები შევიდა კონკურენციის შესახებ კანონში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ კარგი ნიშანი, რომ იმისა, რომ პოლიტიკოსებმა უკვე კარგად გაიგეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კონკურენცია და მომხმარებელთა უფლებების დაცვა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ჩვენი სტუმარი იყო რენატო ფერანდი, ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის კონკურენციის რეგიონალური ცენტრის ხელმძღვანელი. წარმატებულ ღონისძიებას გისურვებთ. ქვეყანას, რომელსაც ღვინის 8000-წლიანი ისტორია აქვს, მხოლოდ 40 სერტიფიცირებული სომელიე ჰყავს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 20 წელია საქართველოში სომელიეს სკოლა ფუნქციონირებს. პროფესიის მიმართ ინტერესი, რომელიც ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადია, ბოლო წლებში გაიზარდა. სომელიე უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება. ეს გასაკვირი არც არის ქვეყანაში, სადაც ტურისტების რაოდენობაც იზრდება და ასევე მატულობს საკვები ობიექტებისა და ღვინის სახლების რიცხვიც. Thank you.
ერთი შეხედვით მარტივი პროცედურა ერთდროულად 20-ზე მეტი წესის დაცვას მოითხოვს. წესების რომლებიც ერთი მხრივ განათლებასთან, მეორე მხრივ კი გამოცდილებასთან ერთად მოდის. პარადოქსია, მაგრამ ღვინის სამშობლოში ღვინის ეტიკეტს არც ისე ბევრი ადამიანი იცნობს. მოქალაქეებისთვის პროფესია სომელიე ცნობილი სულ რამდენიმე წელია გახდა. კიდევ უფრო ნაკლები დროა გასული მას შემდეგ, რაც ბაზარმა კვალიფიციური კადრები მოითხოვა. დღეს მაღალი დონის რესტორნები და ღვინის სახლები საქართველოში სომელიეს დახმარების გარეშე აღარ იხსნება. სომელიეს პროფესია აუცილებელზე აუცილებელია. თუნდაც ავიღოთ წარმატებული რესტორანი ნებისმიერ ევროპის ან მსოფლიო ცივილიზებულ სამყაროში, თუ გინდა ქონდეს წარმატებული ობიექტი, ამისათვის საჭიროა კარგი შეფი და კარგი სომელიე. ამ ორი ადამიანის ტანდემზეა დამოკიდებული აბსოლუტურად ამ ბიზნესის წარმატება. ეს დამოკიდებულებაც ნენელა უკვე საქართველოში იკიდებს ფეხს, შეიძლება ითქვას, რომ კადრების დეფიციტი გვაქვს ქვეყანაში. და მაინც, რას უნდა აკეთებდეს სომელიე? ეს არ არის მხოლოდ ტექნიკური პროფესია. ეს არის პროფესია, რომელიც აღებს ფანჯარას სხვადასხვა კულტურებში, სხვადასხვა რეგიონებში. სომელიე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ღვინის ელჩი, ეს არის ადამიანი, რომელიც არის, როგორც თქვენ ახართ, ჟურნალისტები, მედიატორები, რაც მოვლენებსა და საზოგადოებას შორის, ზუსტად ესე არის სომელიე, ელჩი, მედიატორი წარმოებლებსა და მოხალებლებს შორის. ყველა ადამიანს სჭირდება, რომ იყოს ვინმე, ვინც უფრო კარგად აუხსნის, პროფესიონალი, ვინც კარგად აუხსნის და შეუფარდებს, შეუხამებს კონკრეტულ ღვინოს, კონკრეტულ კერძს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ არის. სომელიეს იმაზე დიდი დატვირთვა და მოვალეობები აქვს, ვიდრე უბრალოდ ღვინის ისტორიის თხრობაა. სწორედ ამ დეტალების სწავლას ემსახურება სკოლა, რომელიც სპეციალურად ამ პროფესიის შესწავლისთვის შეიქმნა. სომელიეს კურსი მოიცავს ცოდნას მსოფლიო მეღვინეობაზე, ქართულ ღვინოზე, მევენახეობაზე, სომელიეს ხელოვნებაზე და გასტრონომიაზე. კურსი სრულდება საქართველოს სომელიეთა ასოციაციის გამოცდით, რომლის წარმატებით გავლის შემთხვევაში კურსდამთავრებული იღებს საერთაშორისო ღვინის კვალიფიკაციას, რომელიც აღიარებულია 70-ზე მეტ ქვეყანაში, 300-ზე მეტი ღვინის სკოლის მიერ. სწავლა სომელიეზე, ეს არის 4 მნიშვნელოვანი ქვე მიმართულება, ვთქვათ ესე. პირველი, ეს არის WSET, ეს არის საერთაშორისო ღვინის კვალიფიკაცია, რომელიც ყველგან ერთნაირი არის მსოფლიოში. ამით ვიწყებთ, როცა დავანახოთ ადამიანებს რამოდენ არის ღვინის სამყარო. მეორე მოდული, ეს არის მევენახეობა, მეღვინეობა. მესამე მიმართულება, ეს არის ქართული ღვინო, რეგიონები, აპელაციონები, სუბაპელაციონები, ჯიშები, ადგილები და წარმოებლები და ასე შემდეგ. და მეოთხე, ეს არის თვითონ სომელიეს ხელოვნება, ეს არის სერვირები, მარაგების შექმნა, მენეჯმენტი და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც ბაზარზე ბიზნესმა პროფესიონალი კადრების მოძიება დაიწყო, გაირკვა, რომ ასეთების პოვნა დღეს საქართველოში საკმაოდ რთულია. სურვილი ბევრს აქვს, თუმცა დღემდე შესაბამისი კვალიფიკაციის მიღება საქართველოში მხოლოდ 40-მდე ადამიანმა შეძლო. ეს არ არის მარტივი გზა, რომ უბრალოდ რაცა ისწავლო, გაიარო კურსები, ჩააბარო გამოცდები და უცბად აღმოჩნდე რაღაც საუკეთესო ადგილს. ამას სჭირდება დრო, ამას სჭირდება გამოცდილება, იმიტომ რომ კონკრეტული დამსაქმებელი, რომელსაც აქვს ეს მაღალი სტანდარტები და რომელიც ითხოვს ამ სტანდარტებს, შესაბამისად ჩვენ უნდა მისცე და უნდა გქონდეს იმის საშუალება და უნარი, რომ ეს სტანდარტები შენ მას მისცე. სომელიე სკოლა ქვეყანაში 2003 წლიდან არსებობს, თუმცა განსაკუთრებული დაინტერესება მასზე ბოლო 10 წლეულია გაჩნდა. განათლების მიღება მსურველებს თბილისში, ქუთაისსა და თელავში შეუძლიათ. ახლა ნახოთ, როგორია ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ეროვნული ვალუტა ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორის ვალუტასთან გაუფასურდა ოფიციალური კურსით. 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 72 თეთრი ღირს, 1 ევრო 2 ლარი და 84 თეთრი. 1 თურქული ლირის ღირებულება 15 თეთრი, 100 რუბლის ფასია 4 ლარი და 52 თეთრი. აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 71 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 90 თეთრი. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. შევხვდებით ხვალ 10-ზე თქვენ დარჩით რუსთავიორზე.